მოგესალმებით ყველას. მოკლედ რაღაცა მინდა რომ გითხრათ. მოკლედ გათამაშება რა გავაკეთე, კიდე გეუბნებით რომ არავინ არ დაწერა კომენტარებში თავისი უზერი. ხო და გამომავლიან გამარჯვებული. ხო და იმ ვიდეოში, რომელშიც გამარჯვებული გამოვავლინე და თქვი გამარჯვებულის სახელი, მაგ ვიდეოში ვიღაცამ დამიწერა რომ გთხოვ მე რა ქვია იმას კაცო? გთხოვ მე მინდა რობუქსებით ჩემი ოცნებაო და კარგი, არაფერს არ ვიძახი მაგაზე, მაგრამ უბრალოდ წინა ვიდეოები ნახეთ ადამიანებო თან პირდაპირ იმ ვიდეოში მიწერ, სადაც უკვე გამარჯვებული გამოვავლინე. მანამდე გენახა ვიდეოები და მერე იმას გექნა რა. ჩემს მანამდე გენახა ვიდეოები და იმ ვიდეოებზე დაგეწერა რომ მე მინდაო და უსერნეიმით დაგეწერა. და გინდაც არ გამომევლინა გამარჯვებული, შენ რო დამიწერე მე მინდა რობუქსები, ჩემი ოცნებაა, უსერნეიმი უნდა დაგეწერა ადამიანო და ანუ მესმის რომ შენი ოცნებაა რობუქსები, მაგრამ მაინც ყურადღებით უნდა იყო რომ ყურადღებით უნდა იყო იქნება და ადამიანმა რამდენი იწვალა ვიდეოსთვის ეგ ანუ და ანუ მოკლედ ხო და იქნება და უკვე გამოვავლინა გამარჯვებული და აღარ აპირებს, ან კიდევ გასაგებად ხომ ვთქვი, რომ დამიწერეთ თქვენი უსერები, რომ ისე ჩაგირცხოთ კი არ და დაგიდონატოთ რობუქსები. ხო და გინდათ ვინმეს დაგეწერათ რომ მე მინდა გეხვეწებიო, უსერნეიმიც უნდა დაგეწერათ ხალხო და უსერნეიმის გარეშე მაინც ვერ დაგიდონატებდით და ვერ გაიმარჯვებდით. ხო და გეხვეწებით ეგეთ რაღაცებს, ნუ ღაწერთ რა. ჯერ უყურეთ ვიდეოებს და მერე დამიწერეთ და კარგად მოусმინეთ ვიდეოს, რო გაიგებთ სიტყვა რობუქსებს, მაშინვე ნუ იმას შვებით, რა ქვია. კომენტარებს ნუ მიაწყდებით რომ მე მომეციო. იქნება და რას ვამბობ, დღეისთვის სულ ეს მინდოდა მეთქვა და ნახვამდის.